საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გრძელვადიანი სამკრობლო მისიის მესამე შვალედური ანგარიში წარადგინა, რომელიც 27 აგვისტოდან 30 სექტემბრამდე პერიოდს მოიცავს. საერთოდ ამბობენ, რომ სწორედ 27 აგვისტოს ოფიციალურად დაიწყო წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდი და შესაბამისად ამოქმედა საარჩევნო კანონმდებლობით გათვალისწინებული სპეციალური წესები. როგორც საერთო თავმჯდომარე ამბობს, ანგარიშო პერიოდშიც კვლავ გრძელდებოდა ხელისუფლების მხრიდან სამოქალაქო სექტორის მიზანმიმართული მადისკრედიტებელი კამპანია, განსაკუთრებით სამკრობლო ორგანიზაციების მიმართ, რაც უარყოფითად აისახება წინასაარჩევნო გარემოზე. ასევე შენარჩუნებულია პოლარიზაცია და მისი თამდევი გამოვლინებები. Უნდა შევეხოთ იმ ინფორმაციას, რომელიც ვრცელდება მედიით ამ დღეების განმავლობაში და ეს უკავშირდება პირადობის მოწმობების ფაქტ ჩამორთმევის თუ გამორთმევის თუ აღრიცხვის ფაქტებს. ამასთან დაკავშირებით არაერთი ინფორმაცია ვრცელდება სხვადასხვა მედია საშუალებით, მათ შორის ჩვენი მისიისთვისაც ამ ტიპის ინფორმაცია სხვადასხვა წყაროებიდან გახდა ცნობილი, თუმცა ყველა ამ ფაქტს რა თქმა უნდა ჭირდება გამოძიება. ჩვენთვის არ არის ცნობილი რა მიზნით შეიძლება ხორციელდებოდეს ეს. ამასთან დაკავშირებით შეიძლება არსებობდეს მხოლოდ ეჭვები, რომ ეს შეიძლება ზეგავლენის მოხდენის მიზნით ხორციელდება კონკრეტული ამ ჩეულებისთვის. ეს ყველაფერი პირადობის მოწმობების ჩამორთმევა და ამ ტიპის ქმედებები, რაზეც ინფორმაცია ვრცელდება, წარმოადგენს სისხლის სამართლის დანაშაულს. ამ ფაქტებზე რეაგირება არის პროკურატურის ვალდებულება, სახელმწიფო საგამოძიებო ორგანოებმა ამ ფაქტებზე აუცილებლად უნდა მოახდინონ სათანადო რეაგირება.